ეს არის გვექმნა და ეს გადავიღებთ ჩემ შექმნილ tier list-ს სონიკებზე. კაი, პირველი არის თეილზი. თეილზი სინამდვილეში მიყვარს. C. Shadow, Shadow. Shadow სიმართლე რომ ვთქვა, ჩემი საყვარელია. Movie Shadow. მოდი ესეც მაგრა მიყვარს. ესეთი. ნუ რაღაც ძალიან არ მომეწონა სიმართლე რომ ვთქვა, ამიტომაც აქ. D-ში. 9. რამდენი 9 სინამდვილეში Sonic Prime-იდანაა, ვინც არ იცის. მოდი C-ზე. Classic Sonic. Classic Sonic. Classic Sonic მაგარი. Ultra Sonic. Ultra Sonic. და ხო, რაღაც მინდოდა მეთქვა და მოვიდა. ყველა ეს ოფიციალური არაა, ზოგი fan-made-ია, იცოდეთ. და რავი ეგრე. სახელს არ მიაქვს ეტურადება. კაი, ულტრასონიკი არ მომეწონა. სუპერსონიკი, სუპერსონიკი. მოდი აქ. არა, არა. სუპერსონიკი, კლასიკ სონიკთან. კაი, Dark Sonic-ი, მე მგონი ეგრე ქვია. Dark Sonic-ი მაგარია. მიყვარს შავი ფერი. ნუ, სიმართლე რომ ვთქვა, ძალიან მაგარი არ გამოვიდა, ამიტომაც B-ზე. ეს მაგარია. Ultra Shadow, Ultra Shadow მგონი ეგრეა. მიყვარს. სუპერ, ეს ისე მაგარია. და კიდე და რაღაცა მეთქვა. დიდი მადლობა რომ თითქმის ავედით. ნუ თითქმის რომ 156 გამომწირი ყავს. ამ ვიდეოზე მაგარი აქტივჩი, ნუ ძალიან მაგარი აქტივჩი კი არა, მაგრამ მე ვწვალობდი. და კიდე ეს the best mods and saves გთხოვთ უყურეთ, ძალიან მაგარია. კიდე რეები მაქვს. და რავი, დიდი მადლობა ვინც გამოწერილია. ნუ ეს იყო Clockman. კარგად. ამ ვიდეოებში..